საღამშვიდობის ეთერშია გადაცემა. ჰეშტეგი დღევანდელ გადაცემას გაუძღობით ჩვენ მალხაზ რეხვიაშვილი და მარი ბოლქვაძე. გამარჯობა და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს. თბილისში აქცია კიდევ ერთხელ დაშალეს. რა გეგმები აქვს პროტესტის ორგანიზატორებს და რა მოთხოვნები რჩება დღეს ეს რიგში გიორგი ნონიაშვილი, ფლანგის დეტექტორის ანალიტიკოსი და იურისტი შემოგვიერთდება. გადაცემის ბოლოს ჩვენ ერეკლე კოპლადაძე ნიდერლანდების საელჩოში ახალგაზრდა ელჩი შემოგვიერთდება, ის ერთ-ერთი ინიციატორი იყო, როდესაც გია ყანჩელის მელოდია ჰააგის სამრეკლოდან გაჟღერდა. კულტურის მიმართულებით კიდევ ერთ ახალ პროექტზე გვიამბობს ერეკლე, რომელიც უკვე განხორციელდა 21 ნოემბერს, თუმცა ქვეყანაში მიმდინარე ამბების გამო დროულად სათანადო ყურადღება ვერ დაუთმეთ. დღევანდელ გადაცემაში შემოგვიერთდება ის და ნიდერლანდებიდან და მოგვიყვება თუ რაში მდგომარეობს ეს სიახლე. და დღევანდელი გადაცემისთვის კიდევ ერთი ვიდეო მომამზადეთ. იაგო კაჭკაჭიშვილი სოციოლოგი და თესევის პროფესორი ჩავწერეთ. მასთან ვისაუბრეთ მიმდინარე მოვლენებზე და სხვა აქტუალურ საკითხებზე. ამ ვიდეოს გადაცემის დასაწყისში ვენახავთ. აქვე შეგახსენებთ, რომ თვალი შეგიძლიათ გვადევნოთ Facebook-ზე და მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები, ჩვენ ყოველთვის მნიშვნელოვანია. მაშა, ასე პირველი ჰეშტეგით დავიწყოთ. დღეს ვიდეო გვინდა გაჩვენოთ ვიდეოში სოციოლოგი თესეუს პროფესორი იაგო კაჭკაჭიშვილი ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს აფასებს, ის ყურადღებას ამახვილებს არა მარტო თბილისში მიმდინარე საპროტესტო აქციებზე და პროცესზე, არამედ იმაზე, თუ როგორ იყენებს ხელისუფლება ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ პოლარიზებას, როგორც პოლიტიკურ იარაღს. რა საფრთხის წინაშე დგანან დამოუკიდებელი და მეუკერძოებელი მედიები, როგორი პროცესები შესაძლოა განვითარდეს და არის თუ არა ოპოზიციური გაერთიანება განსხვავებული საქართველოს უახლეს ისტორიაში მომხდარი სხვა პოლიტიკური გაერთიანებებისაგან? ამ და სხვა კითხებზე პასუხი შეიძლება სწორედ ამ ჩვენი ვიდეოდან გაიგოთ, ასე რომ დაგიტოვებთ ამ ვიდეოს. ჯერ ნახოთ ეს ვიდეო და შემდეგ უკვე პრინციპში ამავე თემით უნდა გავაგრძელოთ საუბარი მომდენო გიორგი ნონიაშვილთან. ჯერ ნახოთ ვიდეო. დილის 6 საათზე წყლის ჭავლით მომიტინგეების დაშლა და რაღაცა სპეციალური დანიშნულების ძალების გამოყვანა, საპოლიციო ძალების გამოყვანა, ეს ნიშნავს ძალაუფლების წყურვილის არაადეკვატურ რეალიზაციას, რასაკვირველია, ცალსახად ერთმნიშვნელოვნად. და მინდა ასევე ვთქვა, სხვა შორის ფიქრობდი ამის თაობაზე, რომ წყლის ჭავლი შესაძლოა არის ასკვა წინააღმდეგობის მოგერიების ცივილური ფორმა, მაგრამ იმ კონტექსტში, როდესაც ეს ფორმა გამოიყენება სამართლიანი პროტესტის ჩასახშობად, ეს წყლის ჭავლი აღიქმება როგორც ტყვიის ჭავლი, ჩემი აზრით, ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა არ აქვს იმას, პოლიცია რეზინის ტყვიებს გამოიყენებს თუ ტყვიის ჭავლს, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა შეურაცხყოფა ღირსების, რომელსაც საზოგადოება ხელისუფლებას როგორც წესი არ პატიობს. გადაგდების მართლაც სრულიად ნეგატიური ფაქტი, რაც მოხდა ქართულ პოლიტიკაში ახლო წარსულში, ძირითადად რამდენიმე ფაქტორით არის განპირობებული. პირველი, მე ვფიქრობ, რომ ყველა ძირითადი ფაქტორი ისაა, რომ ხელისუფლება ძალიან გაუმძაფრდა ძალაუფლების წყურვილი. ძალაუფლების წყურვილი, როდესაც მძაფდება პოლიტიკურ ხელისუფლებაში, ამ როდესაც მიზანი არის ეს, ამ მიზნისთვის ყველაფერი მოსულა. მოკლედ ეს არის შემთხვევა, როდესაც მიზანი ამართლებს საშუალებას. მეორე ფაქტორი მნიშვნელოვანია ის, რომ ხელისუფლება ვერაცნობიერებს, ან არაცნობიერებს იმას, რომ მისი პოლიტიკური წონა არის ძალიან შემსუბუქებული, თუ შეიძლება ასე ითქვას. ანუ ის ლამის გაკოტრების პირასაა მისული, სხვა შორის ამას ბოლოდროინდელი გამოკითხვებით ადასტურებს. ხელისუფლების რეიტინგები გამოკითხვებში არ სცილდება 25-30%. 25%-იანი წონა პოლიტიკური ძალაუფლების პრინციპში ახლოსაა გაკოტრებასთან. თუ გავითვალისწინებთ, რომ ამ პროცენტული წილის ძალიან დიდი ნაწილი ეს არის ადმინისტრაციული რესურსი, რომელიც მიუხედავად იმისა, გულწრფელად რას ფიქრობს თავის ინსტიტუციურ ვალდებულებად, თვლის იმას, რომ ხელისუფლება მოიწონოს. ნაციონალური მოძრაობის ფაქტორი, როგორც დავარქვათ ამას ბუას ფაქტორი, რომელიც ქართულ ოცნებას ხელისუფლების პრინციპში ეფექტურად
შენარჩუნების შესაძლებლობას აძლევს და ყოველ შემთხვევაში ეს ნამდვილად იყო ერთ-ერთი ძირითადი და მნიშვნელოვანი საშუალება თუ ინსტრუმენტი. აი ბოლო როგორც ბოლოდროინდელი მოვლენები გვაჩვენებს, ეს ამ ინსტრუმენტმაც დაკარგა მნიშვნელობა. ეს ინსტრუმენტიც აღარ არის ისეთი მძლავრი ინსტრუმენტი. ნაციონალურ მოძრაობა, რომელიც ბევრი სხვა ოპოზიციური ძალისთვის იყო პრინციპულად მიუღებელი და ნუ მათ შორის იყო დაახლოებით სიძულვილთან მიახლოებული განწყობა, აი ეს განწყობა დაიძლია. ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს, მე არ ვიცი როგორ განვითარდება მოვლენები, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა და მასთან პრინციპულად შეურიგებელი პარტიები ერთ მაგიდას მიუსხდნენ და რაღაცა საერთო სტრატეგიაზე ელაპარაკეს. ეს ნამდვილად არის ინდიკატორი იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობის ფაქტორი გაცვლდა როგორც პოლიტიკური ძალაუფლების შენარჩუნების ინსტრუმენტი. არის თუ არა ოპოზიციური ძალების ეს გაერთიანება კონსოლიდაციის სანიმუშო მაგალითი, ამასთან დაკავშირებით ერთმნიშვნელოვანი პასუხი არ მაქვს. ფაქტია, რომ ეს არის იძულებითი გამოსავალი და ვერ ვიტყოდი, რომ საუკეთესო გამოსავალი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაშიც ამ გაერთიანების საფუძველია ეგრეთ წოდებული ნეგატიური მობილიზაცია. ანუ ვინმე წინააღმდეგ, ამ შემთხვევაში ქართული ოცნების და ბიზნა ივანიშვილის წინააღმდეგ ნეგატიური დამოკიდებულება ის არა და ვინც გინდა სხვა. თუმცა სხვა შორის მე მინდა ასევე ვთქვა, ამ კონსოლიდაციაში რაღაცა პოზიტივის დავინახო, სხვადასხვა პოლიტიკური ძალის გაერთიანება, როდესაც ამ გაერთიანებას პრინციპში არა აქვს წინასაარჩევნო ბლოკური ხასიათი, არამედ უფრო ასე ვთქვათ ხელისუფლებასთან ბრძოლის სტრატეგიის თუ ტაქტიკის, უფრო სწორად ტაქტიკის ნაწილია. აი ამ გაერთიანებას, ეს გაერთიანება შეიძლება აღმოჩნდეს პრევენცია მომავალ ხელისუფლებაში ერთპიროვნული ძალაუფლების მოსაპოვებლად. რაღაცა ფიქრობ, რომ შესაძლოა საქართველოს პოლიტიკური კულტურა უკვე მომწიფთა იმ თვალსაზრისით, რომ აღარ დაუშვას ასეთი მონსტრები ხელისუფლებაში. თუ დავაკვირდებით ჩვენ 2012 წლის შემდეგ პოლიტიკურ ლანდშაფტს, აი სრულიად ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ წლამდე, ანუ 2019 წლამდე პოლიტიკური ლანდშაფტი ერთსა და იმავე აქტორებს გულისხმობდა. თითქოს ეს ხო წრეში ტრიალი ერთი და იგივე პოლიტიკური პარტიების და საზოგადოების ისეთ მნიშვნელოვანი ნაწილი, როგორც არის ახალგაზრდობა, როგორც არის ახალგაზრდული ენერგია, იყო პოლიტიკური პროცესების მიღმა. პოლიტიკური პროცესებს იყო ჩამოშორებული და თითქოს თავისი მიმართულებით მიდიოდა, მაგრამ აი ბოლოდროინდელი პროცესების 2019 წლის მოვლენების ძალიან მნიშვნელოვანი ინოვაცია და მნიშვნელოვანი სიახლე არის ის, რომ აი ამ რაღაცა ეს მოჯადოებული წრე გაირღვა და პოლიტიკურ ავანსცენაზე გამოჩნდნენ შესაძლოა პოლიტიკური ამბიციის მქონე ახალგაზრდები, მაგრამ ახალი ენერგიის მატარებელი ახალგაზრდები, რომელთა მართლაც აფილაცია რომელიმე პოლიტიკურ ძალასთან, განსაკუთრებით ნაციონალურ მოძრაობასთან, უკვე აბსოლუტურად ხელოვნური კონსტრუქცია და ყურით მოთხრეული კონსტრუქცია, და ამ ახალგაზრდულმა ენერგიამ შეიძლება სრულიად ახალი გადალაგება გამოიწვიოს პოლიტიკური ძალების მომავალი არჩევნებისთვის. ან ყოველ შემთხვევაში შეიძლება გააღვიძოს ენერგია, ჯანსაღი ენერგია, რომელიც საქართველოს პოლიტიკურ სპექტრს და ზოგადად პოლიტიკურ ცხოვრებას გააჯანსაღებს. როდესაც მე ვილაპარაკე ნაციონალური მოძრაობის ფაქტორის შესუსტებაზე და გაცვდა ნაციონალური მოძრაობის როგორც ბუას ფაქტორის, სხვა შორის ეს გაცვდა მედიასთან მიმართებითაც, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული მედია საშუალებები, განსაკუთრებით ტელევიზიები, ну, თქვა, ღიათ აფიქსირებენ თავენ სიმპათიას ნაციონალური მოძრაობის მიმართ, უკვე კი არა, კარგახანი არსებობს ისეთი მედიები და აჭარის ტელევიზია საბედნიეროდ მათ შორისაა, შემიძლია დავასახელო TV პირველი მაგალითად, რომელთა აფილაციაც, ესე იგი ნაციონალურ მოძრაობასთან,
ვერ მოხდა, მიუხედავად მცდელობისა. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოებრივი აზრი ნაციონალური მოძრაობის სატელიტ, ასე ვთქვათ, მედიებად, არც აჭარის ტელევიზიას და არც მაგალითად ტვ1-ს, შესაძლოა სხვა მედიებიც ჩამოითვალოს, არ მოიაზრება, მოკლედ საზოგადოებრივი აზრი მათ არ მოიაზრებს და ეს პირველ ყოვლისა არის თავად ამედიების დამსახურება, რომლებმაც გაუძლეს წნეხს, გაუძლეს სტიგმატიზაციას, პოლიტიკურ სტიგმატიზაციას და შეინარჩუნეს პროფესიული, პროფესიონალური და ობიექტური ჟურნალისტიკის სტანდარტები. რასაკვირველია, ეს ასე უნდა გაგრძელდეს და მხოლოდ ეს არის პრევენცია არაპოლიტიზირებულობის ცუდი გაგებით, თორე ხა მედიაც რასაკვირველია პოლიტიზირებულია იმ თვალსაზრისით, რომ პოლიტიკური მოვლენების და პოლიტიკური პროცესების შუაგულშია. ასე რომ მედიას ყველა სხვა დანარჩენ ინსტიტუტებთან მიმართებით ყველაზე მეტად ხელეწიფება, რომ აჩვენოს ვინ არის. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. მადლობა ირაკლი ყურუა სამ ვიდეოს მომზადებისთვის და საინტერესო მოსაზრებების შემოგთავაზა იაგო კაჭკაჭიშვილმა. ნამდვილად ჩვენი რესპონდენტი საუბრობდა მათ შორის მედიის დამოუკიდებლობის მნიშვნელობაზე და კიდევ ერთხელ აღნიშნოთ, რომ ხო, ჩვენთვის საცოცხლოდ მნიშვნელოვანია ეს საკითხი და ვეცდებით ყველანაირად, რომ ის დამოუკიდებელი პოლიტიკა, რომელიც მათ შორის იაგომაც ახსენა, შევინარჩუნოთ მიუხედავად იმისა, თუ ვინ და ვინ იქნება მენეჯმენტში ტელევიზიის. და ეხლა კი გადავიდეთ მომდენო სტუმართან ამავე თემით. პრინციპში დღეს გამთენისას სამართალდამცავმა სტრუქტურებმა კიდევ ერთხელ დაშალეს აქცია. ამჯერად აქციის დაშლა დაახლოებით დილის 5 საათიდან ჩიტაძის ქუჩაზე დაიწყო პარლამენტის გვერდითა და უკანა შესასვლელებიდან მოქალაქეებს პარლამენტის წინა მხარეს ჩასვლა აიძულეს. ამჯერად 28 ადამიანია დაკავებული და 3 დაშავებული. გიორგი ნონიაშვილი, ფლანგვის დედაქტორის მკვლევარი, იურისტი, შემოგვიერთდება და მეტ დეტალს გვიამბობს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით და ასევე მასთან გვექნება კითხვები სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. მოკლედ, გიორგი, როგორც ვიცი, ხაზზეა. მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. მადლობა, გიორგი, ასევე შევერთდები მოახაზის მადლობებს და უპირველესად მინდა გითხოთ გუშინ გამთენიისას წუხელ, როცა მოხდა ეს დაშლის აქტი, თუ იყავით თქვენ იქ და რა დაინახეთ, რომ მოგვიყვეთ ამბავი, სანამ ესე დეტალებში გავშლით თემას. კი, რატომღაც ისე მოხდა, რომ უკანასკნელი 6 თვის განმავლობაში რუსთაველის გამზირზე მიწევს ყოფნა მათ შორის გუშინას. და რა შეეხება დაშლას, პირველი, არ ვიცი, კონტექსტი არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი. გასაგებია, რომ წყლის ჭავლის გამოყენება ზოგადად ერთ-ერთი ლეგალური გზა არის აქციის დასაშლელად. თუმცა დილის 5 საათზე ყინვა იყო. მინუს 1 გრადუსი იყო დაფიქსირებული, როგორც გახდა ცნობილი მერე. კი, და ნუ მაინდამაინც, ასე ვთქვათ, ჰუმანური გზა არ არის, იცით, რომ ერთი ადამიანი ცუდათაც გახდა გადაციების გამო და სასწრაფო დახმარების გამოძახება გახდა საჭირო, ასევე ერთ ადამიანს კვალი დაუზიანდა და ერთ ადამიანმა ხელი მოიტეხა თუ სწორად მახსოვს. ზოგადად გუშინდელი დღე მთლიანად რო შევაჯამო, შემიძლია ვთქვა, რომ წინა დღეებისგან განსხვავებით პოლიცია, განსაკუთრებულად კი კრიმინალური პოლიცია გამოირჩეოდა აგრესიულობით. ამ ყველას იკეთებსთან ერთად, ასე ვთქვათ, პოლიციისა და სამოქალაქო აქტივისტების შეხლა-შემოხლა რამდენიმეჯერ გამოიწვია შეშის შემოტანის მცდელობა. მაჩორის პარლამენტის წევრებსაც უქმნიდნენ პრობლემებს, ხო, გადაადგილებაში მაჩორის წალამის გამო იჭერდნენ რამდენიმე დეპუტატებსაც. თავიდან, ასე ვთქვათ, პირდაპირი საუბარი მიდიოდა იმაზე, რომ არც ერთ შემთხვევაში შეშას არ შემოგვატანებდნენ იმისათვის, რომ ამ ადამიანები გამთხარიყვნენ, ვინც, ასე ვთქვათ, აქციის მონაწილე იყო. და როდესაც ვეკითხებოდით თუ რატომ, ანუ რაში არის საქმე, ძირითადად დასახელებდნენ ერთ მიზეს, რომ უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე და ლოგიკა მაშინ, როგორც მივხვდით, იყო ის, რომ შეშის ნაჭერი შეიძლება
რამდენი ათის კომიკურად არ უნდა შეერდეს რაღაც ია რაღაც გამოყენებულიყო ეს ერთი და მეორე არის აალებადი ნივთი და უსაფრთხოები ზომები ამი დაიღო. გიორგი, წინა აქციაზე ხომ იყო შესაძლებელი რომ ეს შეშა ხო? ანუ ეხლა რა ლოგიკა? პრობლემა არ ყოფილა, არენაირ პრობლემა არ ყოფილა, უბრალოდ ძალიან მარტივი სიტუაცია იყო რომ ბძანება ზემოდან მიიღეს რომ უბრალოდ ცეცხლი არ დაანთებინოთო და პოლიცია ასრულებდა ამ ბრძანებას. უბრალოდ შემდეგ როდესაც ამ ეს არგუმენტები მოყავდათ რამდენიმე დეპუტატმა სადა რომ შეშის ნაჭერს მაგივრად წალამი შემოეტანა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე და ის დაინთო, მაგრამ ამასთან დაკავშირებითაც შეხლა შემოხვა მოხდა, როგორც ისეთ გიგა ბოკერია ერთ-ერთი დეპუტატი რამდენიმე ხნით დააკავეს კიდევ უბრალოდ განარიდეს სიტუაციას და მე რა ჩუჩი გამოუშვეს და კიდევ რამდენიმე ადამიანი ასევე დააკავეს ამ ძალამზე. მოკლედ აქედან დაიწყო, აგრესია იყო ძალიან დიდი და უკვე კომიკური იყო ხალხი იცინოდა ამ სიტუაციაზე, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ადამიანებს, რომელსაც ქურთუკები ეცვათ და ზურგჩანთები ეკიდათ, პოლიცია აჩერებდა ყველა შესაძლო მომენტში და აიძულებდა რომ ქურთუკები გაეხსნათ და ზურგჩანთები გაეჩხრიკათ. გიორგი, შეკრებისა და მანიფესტაციის შესახებ კანონი მსგავს ზომებს რამდენად იცნობს? არანაირ მსგავს ზომებს არ იცნობს. ბევრი ამის უფლებას აძლევდა. მე პირადად სამჯერ მომივიდა ამასთან დაკავშირებით კამათი და არც ერთხელ არ მივეცი საშუალება რომ ჩემი ზურგჩანთა გაეჩხრიკათ, იმიტომ რომ მათ გაჩხრეკის უფლება როგორც ასეთი არ აქვთ და შემდეგ შემოიფარგლებდნენ კითხვით რამე კანონსაწინააღმდეგო ხო არ მედო ჩანთაში ყველა სხვა დანარჩენთან შეტყვეში ეგრე იყო უბრალოდ სხვებს აიძულებდნენ რომ ჩანთა გაიხსნათ იმიტომ რომ ისინი წინააღმდეგობას მაინდამაინც პოლიციას არ უწევდნენ ჩვეულებრივი სამოქალაქო აქტივისტები არიან იურისტები არ არიან მოკლედ ნუ ასეთი ჩვეულებრივი რიგითი დღე იყო ამ მიმართულებით. რაც შეეხება შეკრებისა და მანიფესტაციის უფლებას, ერთი ამბავი არის რომ გამოხატვის თავისუფლება აქვს ყველას, მათ შორის პარლამენტის წინ. ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ რომ პარლამენტის ბლოკირება როგორც ასეთი კანონის ფარგლების გარეთ არის გასული შეკრებისა და მანიფესტაციის კანონის, მაგრამ ის არის მშვიდობიანი პროტესტი და შვიდობიანი პროტესტი არ ქმნის იმის აუცილებლობას, რომ ის დაშალო. ეს იყო გუშინდა შემთხვევაშიც, ეს იყო წინა კვირის შემთხვევაში. ეს იყო შვიდობიანი პროტესტი, სადაც ადამიანები არაფერს არ აშავებდნენ და მეორე შეკრებისა და მანიფესტაციის კანონის მიხედვით მაშინ უნდა არსებობდეს ლეგიტიმური მიზანი და ერთ-ერთი ეს არის ან ნუსხა არის ჩამოწერილი შეკრებისა და მანიფესტაციის კანონში, მაგალითად, თუ ადმინისტრაციული შენობას საქმიანობაში ხელი ეშლება. თუ ამ მსგავსი მიზეზი არსებობს, რა თქმა უნდა, პოლიციას შეუძლია რომ დაკშალოს, მაგრამ დილის 5 საათზე ამ მსგავსი მიზეზი არ არსებობს, ხადე, ხო? იმიტომ რომ დილის 5 საათზე პარლამენტი არ მუშაობს, არ ტარდება სესია, არც ბიუროს ხდომა, არც კომიტეტის ხდომა და ასე შემდეგ. ამიტომ თუმცა ერთ-ერთ არგუმენტად ეგ დასახელდა გიორგი, იმიტომ რომ დღევანდელი დღისთვის ჩანიშნული ბიუროს ხდომისთვის უნდა მომზადებულიყვნენ და ეს დასახელდა არგუმენტად, რის გამოც დაიწყეს გამთენიისას დაშლა. რამდენად არგუმენტირებული, რამდენად არის ლოგიკური არგუმენტი ეს? არალოგიკური არგუმენტია. მე როგორც ადამიანის უფლების იურისტი პირდაპირ ვთქვი, ეგ არაპროპორციული გზა იყო, ასე ვთქვათ, ამ ყველაფრისთვის, იმიტომ რომ პარლამენტის სესია იწყებოდა 11 საათზე, ეს ერთი და მეორე იქნებ ვატარებდით ამ პარლამენტის წევრებს, ეს ერთი და მეორე, როდესაც პოლიციამ და რობოკოპებმა დაშლა დაიწყეს, აღმოაჩენ ყველა მედია საშუალებაში, რომ ადამიანების სრული შემადგენლობა იმყოფებოდა ტროტუარზე და გზის სავალი ნაწილი არ ქონდა დაკავებული. მიუხედავად ამისა, პოლიციამ ტროტუარზე მყოფი მოქალაქეები აიძულა, რომ სხვაგან წასულიყო. ანუ მიაწვა პოლიცია და ქვემოთ ჩამოყარა რუსთაველის გამზირზე, რაც ასევე არაპროპორციული გზა იყო და ასევე წყლის ჭავლის გამოყენება სულად არაადეკვატური ამბავი იყო დილის 5 საათზე განსაკუთრებით. დრო აქ ძალიან მნიშვნელოვანია რა, აი პოლიტიკურ კონტექსტები მე მგონია რომ ყოველთვის მნიშვნელოვანია ამ ქვეყანაში. როდიონოვის მერე დილის 5 საათზე არავის არ დაურბევია აქცია და რა ვიცი, ამათ ესე მოუნდათ რატომღაც.
ჩვენ საუბრობდით დღეს, მიმოვიხილავდით სხვადასხვა მეთოდს და მეთოდების მიზნებს, როდესაც აქციის დაშლის გადაწყვეტილებას იღებს ხელისუფლება. Და ერთ-ერთი მოსაზრება, რომელიც გამოითქვა და არა ჩვენგან, არამედ მათ შორის ჩვენი კოლეგა ჟურნალისტების სხვადასხვა ინტერვიუში საუბრობენ სხვადასხვა ექსპერტი საუბრობს. ერთ-ერთი მიზანი შეიძლება მსგავსი ღონისძიებების იყოს ეგრეთ წოდებული მსუსხავი ეფექტი, იმისთვის რომ სხვა ადამიანებმა შემდგომ აღარ მოისურვონ პროტესტში მონაწილეობა. რამდენად ხედავთ, რომ ხელისუფლება ცდილობს აი სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება იმგვარად შეზღუდოს და საომარი გახადოს, რომ პროტესტმა არ მიიღოს მასიური სახე და მეორე მხრივ რამდენად არის ეს წარმატებული მეთოდი? არ ვიცი რამდენად არის ეს გეგმა, მაგრამ ესე გამოდის უბრალოდ. ხელისუფლება ცდილობს, რომ ძალის დემონსტრირება მოახდინოს. ესე იყო გუშინაც და ესე იყო წინა კვირასაც, მაგრამ ამას მაინდამაინც ეს მსუსხავი ეფექტი არ აქვს, პირიქით გამოდის ხოლმე, რომ ადამიანები კიდევ უფრო და უფრო ბრაზდებიან, იმიტომ რომ სურათი, მათ შორის მედია სურათი არის ძალიან ნათელი, რომ იქ დგანან სამოქალაქო აქტივისტების ჯგუფები, იქ დგას სამოქალაქო საზოგადოება, იქ დგას პოლიტიკური პარტიების უმრავლესობა და ეს ადამიანები ეთხოვენ არა რომელიმე მთავრობის წასვლას, ან რომელიმე ადამიანის წასვლას სახლში, არამედ ეთხოვენ სამართლიან პროპორციულ არჩევნებს. აქედან გამომდინარე, შეუძლებელია, რომ მორალური უპირატესობა ხელისუფლებას ჰქონდეს. მეტიც, მე მგონია, რომ უკანასკნელი ორი კვირის განმავლობაში მათ ყოველგვარი ეს მორალური უპირატესობა და მათ შორის, ასე ვთქვათ, რესპექტაბელურობა მთლიანად დაკარგეს. საზოგადოებისთვის მე მგონია, რომ ძალიან ნათელი სურათია, რომ ეს ყველაფერი უკვე კომიკურია და ხალხი როცა იცინის, ბევრად უფრო უარესია, ვიდრე როცა ხალხი წუხს და ტირის. ვთქვათ, აი, რაღაცა ესეთი ამბავია. გიორგი, როცა აი მალხაზის კითხვაშიც იყო პრინციპში რაღაც ნაწილობრივ გაჟღერებული, მაგრამ როცა დაშლის ეფექტზე საუბრობთ და რაღაცა სუსხავ ეფექტზე იყო საუბარი, პრიორიტეტი რა უნდა იყოს? მიუხედავად იმისა, რომ ეხლა ამ მოცემულობაში ხელისუფლება ამბობს, რომ ხელი ეშლება საპარლამენტო მუშაობას და ამის ეს არის მთავარი არგუმენტი, რის გამოც შლიან ამ აქციებს, რომ დავაყენოთ აი პრიორიტეტები, რომ განსაზღვროთ, რა უნდა იყოს პრიორიტეტი ამ შემთხვევაში? გამოხატვის თავისუფლების დაცვა თუ აი პიკეტირების აღკვეთა, როგორც კანონის აღსრულება? მან, მე მგონია, რომ არა მარტო სამართლებრივი, არამედ სამართლებრივი ნაწილია მნიშვნელოვანი, არამედ პოლიტიკური კონტექსტის. თუ ადამიანები ამბობენ, რომ რაღაცეებში ხელი გვეშლება, ხელი შეშლა შეიძლება გამოიწვიოს ნებისმიერმა ხმაურიანმა და მასშტაბურმა აქციამ. ამის გამო ხელისუფლებები, დემოკრატიული ხელისუფლებები, ხომ არ შლიან აქციებს. და ცხადია, კი ბატონო, შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონის მიხედვით, თუ ადმინისტრაციულ შენობას ფუნქციონირებაში ხელი ეშლება, მაშინ პოლიცია შეუძლია დაშალოს ეს აქცია. მე ამაში არანაირი წინააღმდეგობა არ მაქვს, მეტიც, მე მგონია, რომ სწორედ ისე მიდის ყველაფერი, როგორც იყო განსაზღვრული. კი ბატონო, მივცეთ პოლიციას იმის შესაძლებლობა, რომ აქცია დაშალოს და ვაჩვენოთ საზოგადოებას და საერთაშორისო საზოგადოებას ხელისუფლების უსუსურობა, იმიტომ რომ ხელისუფლებას არ გამოაჩნდა არც ნება და არც შესაძლებლობა, რომ ერთის ხრი პოლიტიკურ პარტიებთან და მეორე სამოქალაქო საზოგადოების ჯგუფებთან რაღაცა კონსენსუსისთვის მიეღწია და სამართლიანი მოთხოვნები დაეკმაყოფილები. და მით უმეტეს, როცა ეს სამართლიანი მოთხოვნების, ამ სამართლიანი მოთხოვნების დაკმაყოფილებისთვის რაღაცა კონკრეტული დაპირებები იყო გაცემული, რომელიც შემდეგ არ შეასრულა ქართულმა ოცნებამ. კიდევ ერთი კითხვა მინდა, გიორგი, რომ მოვასწროთ, სანამ საეთერო დრო დაგვიმთავრდება. და საკმაოდ ისეთი ვრცელი საუბარი მოგიწევს ალბათ ამ კითხვაზე, ამიტომ სამ ჩვენ გუშინ ყავდა სტუმრად დავით ზედელაშვილი, საუბრობდით კონსტიტუციონალიზმზე და საუბრობდით რამდენად ჯდება გერმანული მოდელი, ის გერმანული მოდელი, რომელზეც ახლა საუბრობენ პროტესტის მონაწილეები და პოლიტიკური ოპოზიცია, რამდენად ჯდება ქართული კონსტიტუციის ფარგლებში, შეიძლება ითქვას. და ამის შემდგომ საღამოს უკვე
აღმოაჩინეთ, რომ რამდენიმე სამთავრობო გვერდი ერთადგივე ტექსტით აზიარებს ვიდეოს, ასპონსორებს, არეკლამებს ამ ვიდეოს Facebook-ზე და ხსნის თუ რატო არის შეუძლებელი ქართული კონსტიტუციით იმის გაკეთება, რასაც თქვენ ითხოთ. კიდევ ერთხელ მინდა რომ განმარტოთ ერთი მხრივ გერმანული მოდელის, თქვენ მიერ ინიცირებული გერმანული მოდელის შესაბამისობა საქართველოს კონსტიტუციასთან რამდენადაა და მეორე მხრივ რაზე მეტყველებს ხელისუფლების მხრიდან სხვადასხვა გვერდზე ერთი და იგივე წანამძღვარი ტექსტით დარეკლამება რაღაც ვიდეოების, რომლის მიზანიც აქციის მიზნების დისკრედიტირება. კი ბატონო, ოღონდ ერთ შეწორებას გავაკეთებთ, ანუ ჩვენ რასაც ვითხოვთ უკანასკნელი 6 თვის განმავლობაში, თითქმის ეს არის პროპორციული არჩევნები. უბრალოდ იმის გამო, რომ ხელისუფლება იძახის, რომ კანონპროექტის ჩაგდების შემდეგ შეუძლებელია პროპორციულ არჩევნებზე გადასვლა, ჩვენ ასე ვთქვათ, ამის გამოსავალი შევთავაზეთ. ერთ-ერთი გამოსავალი, რომელსაც ეწოდება ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელი. თუმცა ეს არნიშნავს, რომ კლასიკურ გერმანულ მოდელზე გვაქვს საუბარი, არის რაღაცა მოდიფიცირება, რომელიც ქართულ კონსტიტუციურ კონტექსტს უნდა მოერგოს. ყველაზე მარტივად მაყურებელს რაც შეიძლება აუხსნათ, რა არის გერმანული მოდელი, ეს კვლავ არის შერეული მოდელი ფორმალურად, ანუ ნახევრად მაჟორიტარული და ნახევრად პროპორციული მოდელი, მაგრამ ხმის დათვლის წესი, ხმის დათვლის ფორმულა იცვლება და ხმის დათვლის ფორმულა არის პროპორციული. ანუ კონსტიტუციის შეცვლა არ არის საჭირო, შესაძლებელია უბრალოდ საარჩევნო კოდექსის ცვლილება მოხდეს, ხმის დათვლის ფორმულა, მათემატიკური ფორმულა შეიცვალოს, ხმები იყოს დათვლილი პროპორციულად და შესაბამისად მას ბევრად უფრო მეტი, ასე ვთქვათ, საერთო აქვს პროპორციულ სისტემასთან ვიდრე კლასიკურ შერეულ მოდელთან. რაც შეეხება არგუმენტაციას, მე ერთ-ერთ არგუმენტად ვისმე, რომ ამ პირობებში შეუძლებელია, რომ 150 პარლამენტის მანდატს არ გაცდეს, ასე ვთქვათ, რაოდენობა და მაშინ პარლამენტში უნდა შევიდნენ უფრო მეტი პარლამენტის წევრები, მაგრამ ეს არ არის, იმიტომ რომ მაგ მოდელში შესაძლებელია მოდიფიცირება და ზედაზღურის დადგენა, ანუ ის რომ 150 პარლამენტის წევრზე მეტი, ასე ვთქვათ, ვერ შევიდეს პარლამენტში, იქიდან გამომდინარე, რომ კონსტიტუციაში ეს ლიმიტი გვაქვს დადგენილი. ამიტომ ცხადია, გერმანული მოდელის მოდიფიცირება წმინდა საკანონმდებლო ტექნიკის თვალსაზრისით შესაძლებელია ისე, რომ ქართულ კონტექსტს მოერგოს და აბსოლუტური ბლეფია ის ყველაფერი, რასაც ქართული ოცნება იძახის. გიორგი, აქვე კითხავთ მოკლე კითხვას. მათემატიკური ხმის დათვლის ფორმულის ცვლილება არ შეიძლება. რა თქმა უნდა, შეიძლება, იმიტომ რომ საარჩევნო კოდექსში რეგულარულად ტარდება ესეთ ცვლილებები. გიორგი, დღეს კახა ოქრიაშვილმა, რომელიც იყო ერთ-ერთი მონაწილე, რომ ჩავარდნილიყო პროპორციული საარჩევნო სისტემის კენჭისყრა, თქვა ესეთი რაღაც, რომ თუ ამგვარად განვითარდა პროცესები, ფიქრობ, ბრიგარეში არჩევნები დასრულდებაო. აი, როგორ შეაფასებთ ამ თქმა, აი ამ განცხადებას, უნდა მივიღოთ თუ არა ეს ერთგვარ მინიშნებად კიდევ კახა ოქრიაშვილის ეს განცხადება? არ ვიცი, ბევრი ხმები გამოდის და ბევრ რამეს ამბობენ დეპუტატები, მაგრამ მე ერთი პოზიცია მაქვს, რომ ვადამდელი ნახევრად მაჟორიტარული, ანუ შერეული არჩევნები არის ყველაზე ცუდი საქციელი, რაც კი ხელისუფლებამ შეიძლება გააკეთოს, იმიტომ რომ ეს იქნება სპეციალურად გაკეთებული იმისათვის, რომ ამ პროპორციულობის თემამ, ანუ თავარ თემამ, რაზეც ფაქტიურად ნაციონალური კონსენსუსი არსებობს, ეს გვერდზე გადავიდეს და პოლიტიკური პარტიების თავარი დღის წესრიგი იყოს ის, რომ ესა წინასაარჩევნო კამპანია დაიწყოს, სადაც არამომგებიან პირობებში არიან. იმიტომ რომ ეხა ვადამდელი მაჟორიტარული არჩევნები თუ ვინმე საცხობს, ეს არის ქართული ოცნება. და მეორე, ზოგადად 2020-ში შერეული მოდელის არჩევნებიც ასევე პირველ რიგში აწყობს ქართულ ოცნებას და რიგით მეორე მსხვილ პარტიას, ალბათ მეტნაკლებად, ანუ ნაციონალურ მოძრაობას. რატო? იმიტომ რომ მათ აქვს ამ სიტუაციაში გასვლის შანსი და გამარჯვების შანსი. მაგრამ პროპორციული არჩევნები რატომ არის მთავარი მოთხოვნა სამოქალაქო საზოგადოების, ამ კითხვაზე
არის ყველაზე ნათელი პასუხი. იმიტომ რომ არც ერთ პარტიას ეს იქნება ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა თუ ვინმე სხვა, ნებისმიერ პარტიას, არც ერთ პარტიას არ შეეძლოს მოსვლა ისე ხელისუფლებაში, რომ ის იყოს ერთპიროვნული, ისე რომ ერთპიროვნულად მართოს. თუ გვინდა რომ დავიზღვიოთ ის ავტორიტარიზმის რისკები, რომელიც გვაწუხებდა წინა ხელისუფლების პირობებში და რომელიც გვაწუხებს ამ ხელისუფლების პირობებში, და თუ გვინდა რომ არავის არ ქონდეს საკონსტიტუციო უმრავლესობა, თუ გვინდა რომ გამარჯვებულ პარტიას მოუწიოს დანარჩენ პარტიებთან კონსენსუსი და პოლიტიკური დიალოგი, მაშინ ერთადერთი გზა არსებობს პროპორციული არჩევნები. ამიტომ ყველა გადათამაშება, ეს იქნება ვადამდელი არჩევნები, ეს იქნება პლებისციტის დაპირება და ასე შემდეგ, ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური ფანდები იმისათვის, რომ ამ კრიზისიდან რაღაცნაირად ხელისუფლება გამოვიდეს. და მე ამგონია, რომ ამ კრიზისიდან ხელისუფლება გამოვა, თუ არ გადადგას ქმედით ნაბიჯებს, რეალურ ნაბიჯებს და არა ტრიუკებს და ფანდებს. გიორგი, მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად, ჩვენ საეთეროდრო პრინციპში დასასრულს უახლოვდება, კიდევ ერთ სტუმარს უნდა გავისაუბროთ. თქვენ დაგემშვიდობებით, გიორგი. დღევანდელ გადაცემაში დავემშვიდობებით, თუმცა პროცესები ისე მიდის, რომ გიორგი არაერთხელ შევეხმიანებით ალბათ. გიორგი ზა მის კოლეგი. აი, ნახოთ, აი ხა გაურბივარ აქციაზე. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით ამ საღამოს. გიორგი ნონიაშვილი, ფლანგვის დეტექტორის მკვლევარი და იურისტი იყო ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით თბილისში მიმდინარე საპროტესტო აქციაზე, მის მოთხოვნებზე და იმაზე, თუ რა ხდებოდა დღეს გამთენიისას. ბოლო ჰეშტეგი არის ძალიან სუბუქი და სასიამოვნო, ვიდრე დასაწყისის ჰეშტეგები, როგორც წესი. ასეთ ჰეშტეგებიც გვაქვს ხოლმე. პოლიტიკურმა პროცესებმა ისე წაიყვანა სიტუაცია, რომ ძირითადად ძალიან პოლიტიზირებულ თემებზე ვსაუბრობთ, თუმცა ამჯერად ეს ჰეშტეგი, რომელზეც ვისაუბრებთ, ნაკლებ პოლიტიკურია. გია ყანჩელის გარდაცვალების შემდეგ მის პატივსაცემად ჰააგას ერთ-ერთი ტაძრის სამრეკლოდან ყანჩელის მუსიკა გაჟღერდა. კულტურული კავშირები დასავლურ სამყაროსთან მნიშვნელოვანია არამარტო კულტურული, არამედ პოლიტიკური შინაარსითაც. სმენადაქვეითებული არტისტები ჰოლანდიას მონოპიესით სტუმრობდნენ. პროექტი აჭარის კულტურის სამინისტროს თანადაფინანსებით განხორციელდა და სპექტაკლის შემდეგ, როგორც ცნობილი გახდა, სტუმრებმა ქართული ღვინიც დააგემონეს. ქართული ღვინის დაგემონებას აქ სიმბოლური ხასიათი ჰქონდა, იმიტომ რომ ეს სპექტაკლი, რომელიც სხვათაშორის ბათუმურმა დასმა ჩაიტანა ჰააგაში, ეხებოდა ღვინის თემას, დაბადება, ასე ქვია ამ სპექტაკლს, როგორც ვთვით, უფრო მეტ დეტალს ერეკლე კოპლატაძე მოგვიყვება, რომელიც ახლა გვიერთდება Skype-ით და ერეკლეს ვკითხოთ რომელი ქალაქიდან, იმიტომ რომ როგორც წესი სხვადასხვა ელჩი ნიდერლანდებში. გამარჯობა, გესმით ჩვენ. საღამში დომის ერეკლე. პირველ რიგში მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. როგორც დააკპირდით, შემოგეხმიანეთ, ჩვენ გვახსოვს, აი, როცა ჰააგაში გია ყანჩელის მუსიკა გაჟღერდა სამრეკლოზე, მაშინ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და მაშინ გაჟღერდა ეს ინიციატივა, რომ ჩვენი ქართული დასი აპირებდა ჩამოსვლას ევროპაში საინტერესო სპექტაკლით. და აი 21-ში იყო ეს ამბავი, მაგრამ ნუ ქვეყანაში განვითარებული მოვლენების გამო ჩვენ ვერ შემოგეხმიანეთ დროზე. ეხლა მოგვიყევით მეტი დეტალი, რა იყო, რა ნახეს ევროპელებმა და რითი იყო საინტერესო და გამორჩეული ამჯერად თქვენი პროექტი. Yes, yes. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ კიდევ ერთხელ მომიწვიეთ გადაცემაში ამ არეულობის და ამ პანდემი ასე ვთქვათ ახალი ამბის გადამკიდეც. დიდი მადლობა, რომ კიდევ ერთხელ აქ ხარ და კიდევ ერთხელ დიაბოთს შემამბებს. როგორც ამ თქვენ ნახსენეთ, აჭარის კულტურის თანადაფინანსებით ჩამოსული ქართველი არტისტები და შემდეგ შეასრულეს მონოსპექტაკლი ჟესტურენაძე. მონოსპექტაკლს ასე ვთქვათ, დაბადების დღეს იყო ისტორია, ტრაგიკული ისტორია შეყვარებულ წყვილზე, რომელიც თბილისიდან ბათუმისკენ გაიქცა. ეს შესულდა ორ ქალაქში, ეს მონოსპექტაკლი შესულდა ჰააგის უნივერსიტეტში, სადაც ასევე რესტუმა ჩვენი საქართველოს ელჩი ნიდერლანდების სამეფოში ბატონი გიორგი შარვაშიძე, და ეს ჩვენთვის დიდი სტიმული იყო, რომ მან ასეთი ხარდაჭერა გამოგვიცხადა. ასევე ჰააგის უნივერსიტეტში წარმოვაგინოთ, ასე ვთქვათ, პატარა სტენდი ქონდა, სადაც ქონდა ბათუმზე ბროშურები დალაგებული და ყველას შევეცადეთ, რომ გაგოცნა რატომ არის ბათუმი ასეთი ტურისტული და ასეთი კარგი ადგილი. ასევე თქვენ როგორც ახსენეთ, იყო ღვინის დეგუსტაცია, სადაც შევთავაზეთ დამსხელ საზოგადოებას ქართულ ღვინო და გავაცნეთ ქართული ღვინის ისტორია. შემდეგ კი მეორე დღეს, ეს იყო 20 ნოემბერს, 21 ნოემბერს გავემგზავრეთ ქალაქ გრონინგენში, სადაც
ტარდებოდა ევროპული ახალგაზრდა სვენდა დაქმეთებულთა ფესტივალი, ერთპირიანი ფესტივალი არის, რომელიც ტარდება ორ წელში ერთხელ და სწორედ ამ ფესტივალის ფარგლებში კიდევ ერთხელ შევასრულებთ მონოსპექტაკლები ქართულ ჟესტურ ენაზე და გავაცნეთ კიდევ ერთხელ წარმოვადგინეთ საქართველოს. პრინციპში კიდევ რომ ახსენოთ, ეს პროექტი არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის დაარსებული ახალგაზრდული ორგანიზაციის ცვლილებები თანაბარი უფლებებისთვის. ჩვენთვის ძალიან კარგად ცნობილი ორგანიზაცია ბათუმში, რომელიც არაერთ საინტერესო პროექტს ახორციელებს. ხათაშორის აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ ჟესტური ენის შემსწავლელი კურსები სწორედ ამ ორგანიზაციის ორგანიზებით, ესე ვთქვათ, განხორციელდა ბათუმში და არაერთი მოხალისე ყავდა. ნინო ჩხაიძე და აღვნიშნოთ ნინო ჩხაიძის დამსახურება ამ ამბავში. ნინო ჩხაიძე დამიკავშირდა რამდენიმე თვის წინ და შემომთავაზათ და დამინტერესდებოდი ამ პროექტით და რადმე რა თქმა უნდა დავთანხმდი და ასე ვთქვათ უმასპინძლენ მათ ჰოლანდიაში. აგიოგი, ჩვენ საუბრობდით იმაზე ამ თემის შესაძლებლობაზეც ვაკეთებდით, რომ მსგავს ფესტივალებს, მათ შორის გიაყანჩელისადმი გაკეთებულ ჟესტს და ასეთ კულტურულ ნაბიჯებს გარდა კულტურულისა აქვს თავისი პოლიტიკური წონაც, ხო? იმიტომ რომ რაღაცა არის განცხადება იმის, რომ საქართველოს არის ევროპული კულტურის ნაწილი. ამ მხრივ რა გამოხმაურებები მოხდა, თუნდაც იმას, რომ ჩვენ ღვინის სამშობლოდან ჩატანილი ღვინო გავასინჯეთ ევროპელ მეგობრებს. დიახ, სწორედ ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც გადავწყვიტე, რომ მე მასპინძლა ამ დასისთვის, იყო რომ სწორედ ევროპულ ფესტივალში მიგვეღო მონაწილეობა როგორც საქართველოს სახე. რა თქმა უნდა, ამას კიდე ჩვენ დავამატეთ უკვე ქართული ღვინო და ბროშურები და ასე ვთქვათ, წარმოვადგენთ მთლიანი საქართველოს სახე თავისი ქართული ჟესტურიანით, რომელიც ცოტათი განსხვავდება აქაური ჟესტურიანისგან, ამიტომ ვანახეთ რომ გვაქვს ჩვენი ჟესტურიანა და ამიტომ წარმოვადგენთ საქართველოს ამ მხრით. ასევე წარმოვადგენთ ღვინო, როგორც თქვენ ახსენეთ, საქართველოს და ღვინო, ქართული ღვინო ჯერჯერობით ყველას მოწონს და არავის არ დაუწუნია ეს ღვინო არისო, ამიტომ ეს ძალიან მიხარია, რომ ევროპაში ჩრდილოეთ ძალიან ქართული ღვინო და სხვათაშორის მატარებ ბელში მოგზაურობისას გრონინგენ ჰაგიდან გრონინგენამდე რამ ერთ-ერთმა მგზავრმა რომ დამინახა რომ ქართულად ველაპარაკებოდი დამწო ბათუმზე საუბარი რომ რა მაგარი ადგილი არის და როგორ უყვარს ბათუმი და რომ ეს ერთი თვის წინ იყო ბათუმში და ძალიან მოსწონს იქაურობა. ამიტომ ასე ვთქვათ, ეს საქართველოს უფრო ნელ-ნელა ცნობადი ხდება ჰოლანდიაში და საერთოდ ევროპაში. მადლობა ერეკლე, აქვე უნდა კითხოთ აუცილებლად მე როგორც მახსოვს, თუ სწორად მახსოვს თქვენი უფლება მოსილების ვადაც იწურება და ეს ერთ-ერთი ბოლო პროექტი იყო, რომელიც განახორციელეთ, ხო? თუ შეიძლება, ხო, აი თქვენი მუშაობა შეგვიჯამეთ ერთ გვარად და რომ უთხრათ, აი როგორ ვინ იქნება მომდევნო ახალგაზრდა ელჩი, თუ არის უკვე ცნობილი, თუ არ არის ცნობილი, რა პროცედურები დასჭირდებან, მაგათად მალხას როგორც ახალგაზრდა თუ აქვს შესაძლებლობა რომ იყოს ახალგაზრდა ელჩი? მომდევნო. მე ახალგაზრდა აღარ ვარ, როგორც მითხრა დღეს. მოგახსენებთ, დიახ, ეს იყო ჩემი ბოლო პროექტი, ოფიციალურად უკვე დავამთავრე ახალგაზრდა ელჩის პროექტი და შემდეგ ცოტა ხანს დავისვენო. რაც შეეხება მომავალ ახალგაზრდა ელჩს, ჯერ არ ვიცით, კონკურსის დედლაინი გავიდა გუშინ წინ, ამიტომ ჯერ არ არის. დამიგვიანია გამოგზავნა აპლიკაცია. უკვე გავიდა აპლიკაცია, შენ მომავალ წელს შეგიძლიათ შეიძლება. მაგრამ საჭირო არის მონაწილეობის მიღება შეუძლია 18-დან 29 წლამდე ასაკის ახალგაზრდას, რომელიც უკვე ცხოვრობს უცხოეთში. შარშან იყო 15 ქვეყანაში გამოცხადებული ეს პროექტი, წელს კიდევ გაზარდეს, მე მგონი 35 ქვეყანაში. ამიტომ წელს ამას პოზიტიურად ვუყურებთ, მე მგონი მოეწონათ სამინისტროსაც ჩვენ რაც გავაკეთეთ და ამიტომ დაამატეს კიდე დამატებითი 20 ქვეყანა და ასე ვთქვათ 35 ქვეყანაში ვეყოლება ახალგაზრდებში მომავალ წელს. რომელიც იმედი გვაქვს რომ ასევე კარგი პროექტები დაამახსოვრეთ თავს ქართველებს, როგორც დაამახსოვრდით თქვენ. დიდი მადლობა, მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და მადლობა იმ პროექტებისთვის, რომელიც განახორციელეთ. გემშვიდობებით. არ გამოვდგებით არც ერთი, ა ვერ მაკმაყოფილეთ კრიტერიუმებს, შენ შეგვიძლია სხვაგვარად იყოს კულტურული ელჩები. 29-ს გადააბიჯე. მოწოს იმედი მაქვს რომ შენც აღარ გამოდგები მაგას. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა.
მადლობა. ესე მხიარულ ნოტზე დავამთავროთ დღევანდელი გადაცემა. დავამშვიდობოთ მაყურებელს ხვალამდე. შეგახსენებთ, რომ 7 საათი ჰეშტეგის რო ხვალ ზუსტად 7 საათზე დაბრუნდება ჰეშტეგ ეთერში ახალი თემებით. კარგად ბრძანდებოდი.